გავაგრძელოთ ჩვენი ლექცია, რომელიც ეხება დათქმების რეჟიმს ვენის კონვენციის თანახმად. ლექციის პირველ ნაწილში ჩვენ განვიხილეთ დათქმის განმარტება ვენის კონვენციის 1969 წლის კონვენციის თანახმად, რომლის მიხედვითაც ეს არის ცალმხრივი განცხადება გაკეთებული ნებისმიერი ფორმულირებით ან სათაურით სახელმწიფოს მიერ ხელშეკრულების ხელმოწერისას, რატიფიცირებისას, მიღებისას, დამტკიცებისას ან მასთან შეერთებისას, რომლის საშუალებითაც იგი ადასტურებს მის სურვილს გამორიცხოს ან შეცვალოს ხელშეკრულების განსაზღვრული დებულებების სამართლებრივი მოქმედება ამ სახელმწიფოსთან მიმართებაში მათი გამოყენებისას. ჩვენ ვთქვით, რომ მიუხედავად იმისა, რომ დათქმა არის სამხრივი აქტი, იგი ერთი და იგივე დათქმის გაკეთება შეუძლია რამდენიმე სახელმწიფოს. ორმხრივ ხელშეკრულებებს დათქმა ვერ გაუკეთდება, ვინაიდან ორმხრივ ხელშეკრულებას ყავს მხოლოდ და მხოლოდ ორი მხარე, რომლებიც თანხმდებიან ხელშეკრულების ყველა დებულებაზე იქამდე, სანამ გამოხატავენ თანხმობას მის სავალდებულობაზე. მრავალმხრივი ხელშეკრულებებისათვის კი დათქმების საჭიროება, დათქმები არის ძალიან მიღებული დათქმების გაკეთება და გამომდინარეობს საჭიროებიდან მრავალმხრივი ხელშეკრულების შექმნის პროცესში. იქიდან გამომდინარე, რომ ხშირად ბევრ საერთაშორისო ხელშეკრულებას მრავალმხრივ ჰყავს 180-მდე სახელმწიფო. ვენის კონვენციის თანახმად დათქმის გაკეთება ზოგადად არ არის აკრძალული, თუმცა შესაძლებელია იმ შემთხვევაში აიკრძალოს, როდესაც დათქმის გაკეთებას გრძელავს თავად ხელშეკრულება, ან თუ ხელშეკრულება ითვალისწინებს მხოლოდ გარკვეული სახის დათქმების გაკეთებას, რომელთა რიცხვშიც არ შედის ეს დათქმა, რომლის გაკეთებაც სურს სახელმწიფოს და შესაბამისად იკრძალება ასეთი დათქმის გაკეთება, და როდესაც დათქმა შეუთავსებელია ხელშეკრულების ობიექტთან ან მიზანთან. ანუ შესაძლებელია, რომ თავად ხელშეკრულება არაფერს არ ამბობდეს დათქმებზე, დათქმების რეჟიმზე, მაგრამ იყოს ნათელი, რომ დათქმა არის შეუთავსებელი მის ობიექტთან და მიზანთან. თუ დათქმა არ არის აკრძალული მის სამეთოდოს თანახმად, არ ნიშნავს, რომ სახელმწიფოებს არ შეუძლიათ მისი დაპროტესტება, მაგალითად იმ საფუძვლით, რომ დათქმა ეწინააღმდეგება ზოგად საერთაშორისო სამართალს. როდესაც სახელმწიფო გამოხატავს დათქმაზე პროტესტს, უარს აცხადებს დათქმაზე, არ არის საუცილებელი საფუძვლის მითითება, თუ რა საფუძვლით აპროტესტებს ამა თუ იმ დათქმას. თუმცა გასათვალისწინებელია, რომ სახელმწიფოები, როგორც წესი, ამას ხშირად აკეთებენ. და თავარია, რომ მნიშვნელობა არ აქვს ეს საფუძველი იქნება პოლიტიკური თუ სამართლებრივი. პოლიტიკურ და სამართლებრივ საფუძველსაც ექნება აბსოლუტურად ერთნაირი ეფექტი დათქმაზე პროტესტის გამოცხადებისას. ხო, რა ხდება საერთაშორისო ორგანიზაციის დამფუძნებელ დოკუმენტთან დაკავშირებით? როდესაც ხელშეკრულება წარმოადგენს საერთაშორისო ორგანიზაციის კონსტიტუციას, მის დამფუძნებელ დოკუმენტს, მნიშვნელოვანია, რომ შენარჩუნებულ იქნეს მისი ერთიანობა, მთლიანობა. ვენის კონვენცია მისი მეოცე მუხლის მესამე პუნქტი გვეუბნება, რომ იმ შემთხვევაში, როდესაც ხელშეკრულება საერთაშორისო ორგანიზაციის დამფუძნებელი აქტია და თუ კი მასში სხვა რამ არ არის გათვალისწინებული, დათქმა მოითხოვს ამ ორგანიზაციის კომპეტენტური ორგანოს მიერ მიღებას. ანუ რას ნიშნავს ეს? როდესაც კეთდება დათქმა საერთაშორისო ორგანიზაციის დამფუძნებელ დოკუმენტში, უნდა იყოს გარკვეული კომპეტენტური ორგანო თავად ორგანიზაციაში, რომელიც მიიღებს აღნიშნულ დათქმას და მსგავს პრაქტიკას იყენებს ევროკავშირი. ხო, რას გვეუბნება ვენის კონვენცია? რა წესები მოქმედებს ვენის კონვენციის თანახმად? მეოცე მუხლის მეოთხე ქვეპუნქტი მეოთხე პუნქტი გვეუბნება, რომ იმ შემთხვევებში, რომლებიც თუ ხელშეკრულებით სხვა რამ არ არის გათვალისწინებული და წინა პუნქტებში რაც ვერ ექცევა და შემდეგ განვიხილავთ ამ წინა პუნქტებს, სხვა ხელშემკრული სახელმწიფოს მიერ დათქმაზე დათანხმება ხდის იმ სახელმწიფოს, რომელმაც დათქმა ჩამოაყალიბა ხელშეკრულების მონაწილედ,
am სახელმწიფოსთან მიმართებაში, თუ კი ხელშეკრულება ძალაშია, ან როდესაც იგი ძალაში შედის ამ სახელმწიფოსთვის. Მეორე ხელშემკრული სახელმწიფოს უარი დათქმაზე ხელს არ უშლის ხელშეკრულების ძალაში შესვლას იმ სახელმწიფოთა შორის, რომელმაც დათქმა განაცხადა და იმ სახელმწიფო შორის, რომელმაც უარი თქვა დათქმის მიღებაზე. Თუ დათქმაზე უარის მქონელმა სახელმწიფომ გარკვევით არ განაცხადა საწინააღმდეგო განზრახვა ამის თაობაზე. Ანუ რას ნიშნავს? Არის ერთი სახელმწიფო, რომელიც აკეთებს დათქმას, მეორე სახელმწიფო, რომელიც პროტესტად ცხადებს აღნიშნულ დათქმაზე. Მაგრამ თუ ამ სახელმწიფომ აგრეთვე ნათლად არ განაცხადა ის, რომ მას არ სურს, რომ ამ ორ სახელმწიფოს შორის ხელშეკრულება შევიდეს ძალაში, ეს იმას ნიშნავს, რომ ხელშეკრულება ძალაში შევა. Акти, რომელიც გამოხატავს სახელმწიფოს თანხმობას მისთვის ხელშეკრულების სავალდებულობაზე და შეიცავს დათქმას ძალაში შესვლის, შეიცავს დათქმას ასეთი ძალაში შედის, როგორც კი სულ ცოტა ერთ-ერთი სხვა ხელშემკრული სახელმწიფო მიიღებს ამ დათქმას. ვენის კონვენციის მე-20 მუხლის მე-5 პუნქტის თანახმად დათქმაზე სახელმწიფოს თანხმობა შესაძლოა იყოს ნაგულისხმევი. Რა არის დასნიშნავს? Თუ კი ხელშეკრულება სხვა რამეს არ ითვალისწინებს, დათქმა მიღებულად ითვლება სახელმწიფოს მიერ, თუ კი იგი არ განაცხადებს საწინააღმდეგო პოზიციას ასეთი დათქმის თაობაზე შეტყობინების მიღებიდან 12 თვიანი პერიოდის დასრულებამდე მას შემდეგ, ან იმ თარიღიდან, როდესაც იგი გამოთქვამს თანხმობას მისთვის ხელშეკრულების სავალდებულობაზე. Იმის და მიხედვით, ამ თარიღიდან რომელია უფრო გვიან. დათქმების რეჟიმიდან გამომდინარე, შესაძლებელია, რომ მრავალმხრივი ხელშეკრულების ყველა მხარისათვის ერთნაირად არ იყოს სავალდებულო ძალის მქონე ხელშეკრულების ყველა დებულება. Ანუ გვაქვს ყავს ბევრი სახელმწიფო, ზოგიერთი აკეთებს დათქმას, ზოგიერთი პროტესტს უცხადებს ამ დათქმას, ზოგიერთი არ უცხადებს პროტესტს ამ დათქმას და აქედან გამომდინარე ბუნებრივია, რომ ხელშეკრულების ყველა დებულება არ ექნება ერთნაირი ძალა, ერთნაირად არ იმოქმედებს მრავალმხრივი ხელშეკრულების ყველა მონაწილე სახელმწიფოს შორის. Რა არის დათქმებზე დათქმების სამართლებრივი შედეგი და მათზე პროტესტის გამოხატვის სამართლებრივი შედეგი? კონვენციის 21 მუხლის პირველი პუნქტი განსაზღვრავს დათქმების სამართლებრივ შედეგებს მეორე მხარის მიმართ. დათქმა, რომელიც გაკეთებულია და მიმართულია სხვა მონაწილის მიმართ, რა ხდება? დათქმის გამკეთებელი სახელმწიფოსთვის ცვლის ამ სხვა მონაწილესთან ურთიერთობაში ხელშეკრულების იმ დებულებებს, რომლებსაც ეხება დათქმა, ხოლო დათქმის მოქმედების ფარგლებში და იმავე ფარგლებში ცვლის აღნიშნულ დებულებებს ამ სხვა მონაწილესათვის დათქმის გამკეთებელ სახელმწიფოსთან მისი ურთიერთობისას. ეს წესები არის მხარეთა ხელშეკრულების მხარეთა თანხმობის და მათ შორის კონსენსუალური ურთიერთობის მაჩვენებელი. თითოეული სახელმწიფო მხოლოდ იმაზეა პასუხისმგებელი და მხოლოდ ის ვალდებულება აქვს, რაზეც თავად გამოთქვა თანხმობა. თუ მხარემ გააკეთა დათქმა, ამ დათქმას მისთვისაც ექნება როგორც წოდებული საპასუხო ძალა იმ სახელმწიფოებთან მიმართებით, ვისაც პროტესტი არ განუცხადებია აღნიშნულ დათქმაზე. ხელშეკრულების, ანუ რა ხდება? ხდება ხელშეკრულების მოდიფიკაცია დათქმების მიხედვით. ხოლო ის არ უნდა დაგვაგვიწყდეს, რომ ხელშეკრულების სხვა მხარეებისათვის აღნიშნული ხელშეკრულება რჩება უცვლელი.